აქ რაღაცა სიმღერა დაიდო და მომეწონა, მაგრამ მერე აღარ დონდა ესეთი ფორმით და გამწვავდა რომ უბრალოდ ესე ხმად დამედო. ეხლა გაჩვენებთ რას ვაკეთებდი ეს რამდენიმე დღე. პატარა მონაკვეთები გადავიღე. ეს არის დილა და ცეცხლში შევაგდე. ეს პელმენები მუხარში ამ ჩემს ორ დღეს ძალიან კაი ამინდია ჩვენთან. ნეტასველი ესეთი ამინდები იყოს, მაგრამ მგონი დიდი ხანი არ გამიგრძელდება ეს ბედნიერება. აქეთ შევღებეთ, ბაბუა ჩემი ისე შევიდა მუღამში, რომ ყველაფერი გადაღება საერთოდ სახლში, რაც გადასაღები იყო და შესაღები იყო. ახლა ის წერა. და ვწერთ ძალიან ღრმა ბავშვობიდან. აი ეს არის ჩემი დღიურები, მაგრამ კიდე მინდა რომ ვიყიდო. ეხა აქედან ვიყენებ. ამ ორს ვიყენებ, ერთი გადამივარდა. და ეს არის ძალიან ღრმა ბავშვობის დღიური. აქ კიდე არ ვიცი ჯერ კარგად წერა, მოიცადე. ანუ აქ 2012, 11, 10 წლის ნაწერებს შევხვდებით, მაგრამ არ წაგაკითხებთ, იმიტომ რომ ისეთები წერია, რომ თქვენთვის ჯობია რომ არ იცოდეთ.